მიყებთ? დილამშვიდობის მადლობა რომ დრო დაგვითმეთ ჩვენ ტევა პირველიდან გაწუხებთ შაბათის ეთერიდან. ეს დიდი ბრიტანეთის მიერ შვიდობიანი მომიტინგეების, დარბევის და წამების გამო დასანქცირებული ჩინოვნიკი სიცოცხლის ბოლომდე ბრიტანეთში პერსონა ნონ გრატა იქნება. მისთვის საზღვარი ჩაკეტილია და გაყინული იქნება მისი ყველა ფინანსური აქტივი. ეს სანქციები ისეთი მძლავრია, რომ მხოლოდ ბრიტანეთზე არ ვრცელდება. ალექსანდრე დარახველიძეს უსიამოვნო სურპრიზები ყველგან შეხვდება. ამ რეპორტაჟში ჩვენ ვარკვევთ, რას იღებენ სისტემისგან სრული მორჩილების სანაცვლოდ რეჟიმის ჩინოვნიკები. ბატონო ალექსანდრე, მე მაინტერესებს, სად არის დასაქმებული თქვენი ძმა? ჩემი ძმა არის შემოსავლების სამსახურში დასაქმებული. მამა თქვენი ახლა რა პოზიციაზე მუშაობს და სად არის ბატონო ტატო? მამა ჩემი მუშაობს როგორც ვიცი მელიორაციის სამსახურში. თქვენი ბიძაშვილი ელენე საგანელიძე სად არის დასაქმებული? რაც ministris მოადგილებს ძანდებით, მას შემდეგ ქალბატონი ელენე არის თქვენი პირადი თანაშემწე. 4 წელია უკვე არის თანაშემწე. თქვენი ბიძოლა მაგდა სად არის დასაქმებული? ჯანდაცვის სამინისტროს რაღაცა CPR. თქვენი ბიძა ასლანი იყო ჩართული პარტიულ საქმიანობაში და მუშაობს ამბროლაურში. თქვენი მეუღლე სად არის ქალბატონი რუსო დასაქმებული? ხოიცდაც არის ჟურნალის სააგენტოს ხელმძღვანელი. და როდის დაინიშნა დირექტორად ამ სააგენტოს? წელიწადნახევრის წინ დაახლოებით. წელიწადნახევრის წინ. ალექსანდრე დარახველიძის ოჯახის წევრებისა და ახლო ნათესავების დიდი ნაწილი საჯარო სამსახურშია დასაქმებული. თავად დარახველიძის მეუღლემ პოსტი ჯანდაცვის სამინისტროს ზრუნვის სააგენტოში მაშინ მიიღო, როდესაც მისი ქმარი უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროში მაღალ თანამდებობას იკავებდა. ზრუნვის სააგენტოში რა თქმა უნდა ეხლა იქაც ძალიან ბევრი გამოწვევაა, ბევრი რეფორმის გატარება მოუწია მას იქ და ვფიქრობდით რომ იქ თუ იქნებოდა, ჩემი აზრით იქ ჯობდა რომ ყოფილიყო, მაგრამ მან ესე გადაწყვიტა და მე რა თქმა უნდა მას გვერდში ვდგარ ყოველთვის. როდის და ვისი რეკომენდაციით მოხდა საინტერესო არის, ანუ ქალბატონი რუსოს დანიშნა ვისი რეკომენდაციით, რომელიც იყო ministris მოადგილე მაშინ. ქალბატონმა თამარმა შესთავაზა და ქალბატონ რუსოს იცნობდნენ მანამდე ერთმანეთს. დიდი ხანი იცნობდნენ, ერთად მუშაობდნენ, ძალიან კარგი თანამშრომლობა ჰქონდა და მან დააყენა ეს საკითხი და მან მოინდორა. ministris მოადგილისგან განსხვავებით, ალექსანდრე დარახველიძის მეუღლე არ ამბობს, ვისი დახმარებით მოხვდა მაღალ საჯარო სამსახურში. არ გაქვთ ახალი თანამდებობა? სახელმწიფო ზრუნვის და ტრაფიკის მსხვერპლთა დაზარალებულთა დახმარების სააგენტოს დირექტორი ხართ. ახალი არ არის ეს თანამდებობა. როდის დაინიშნეთ ამ თანამდებობას? წელიწადზე მეტია. ვისი რეკომენდაციით დაინიშნეთ ამ პოსტზე ქალბატონო რუსო? არ ვაპირებ ამაზე ხარ. გადი მოხდე. ალექსანდრე დარახველიძე რეჟიმის იმ წარმომადგენელთა შორისაა, რომელიც სისხლიანი ნოემბრის დღეებში მშვიდობიანი აქციის მონაწილეების წინააღმდეგ რეჟიმის მთავარ სპიკერად იქცა. ბატონო ალექსანდრე, თქვენ ეს ფოტოები ნანახი გაქვთ? ნანახი გაქვთ, დაბრძანდით და თქვენ ეს ვიდეო ნანახი გაქვთ? არა, ერთი წამი ძანდით. თქვენ გურამ როგაოზე თავდასხმის ეს ვიდეო, არა, მინდა რომ ნახოს, ნანახი გაქვთ. ყველა ვიდეო ნანახი მოხდა, დაბრძანდით, დასვით შეკითხვა და გაგცევთ პასუხს. შეგიძლია მითხრათ ეს სამართალდამცველი ვინ არის? შეგიძლიათ ვთქვათ. შედედის თანამშრომელი ეს სამართალდამცველი. გავხდები, მინდა რომ შეხედოს ეს. ნანახი მაქვს. რაც შეეხება სამართალდამცველის მხრიდან შესაძლო დანაშაულებრივი ფაქტის გამოძიების საკითხები შეეხება და ეს წარმოადგენს სხვა უწყების კომპეტენციაში. ის ვერ ხედავს ნაცემ ჟურნალისტებს, დასისხლიანებულ მომიტინგეებს, პოლიციელების მანქანებში ნაწამებ აქტივისტებს, მაგრამ ის ითვლის რუსთაველის გამზირზე ღია კაფეების რამდენი ქოლგა, ან ქართული ოცნების რამდენი ბანერი დაზიანდა აქციების დროს. ministris მოადგილე ნეპოტიზმში ამხილებული. ოჯახის წევრების გარდა მან საჯარო სამსახურში ნათესავებიც დაასაქმა. თქვენი ბიძაშვილი ელენე საგანელიძე სად არის დასაქმებული? ჩემი ბიძაშვილი ელენე საგანელიძე უკვე 4 წელი არის თანაშემწე. ვისი თანაშემწე? ჩემი თანაშემწე. შინაგან საქმეთა ministris მოადგილემ თანაშემწედ სამსახურში მისი ბიძაშვილი ელენე საგანელიძე დაასაქმა. მაშინ, როდესაც საჯარო სამსახურში კანონის მიხედვით მეოთხე რანგის მოხელის დანიშვნის საკითხიც კონკურსის წესით წყდება. დარახველიძემ დედის ძმისშვილი ელენე კონკურსის გარეშე დანიშნა. სად არის გაფორმებული? თანაშემწე არის თუ გითხარით. შინაგან საქმეთა სამინისტროში არის გაფორმებული რა თანამდებობა? თქვენი თანაშემწის თანამდებობაზე ოფიციალურად. ეს არ არის საკონკურსო თანამდებობა. ეს არის თანამდებობა, რომელზეც ინიშნებიან თანაშემწეები ვადით, რა ვადითაც არის ministris მოადგილე. შესაბამისად არის დანიშნული ეს ადამიანი და როცა მე გავთავისუფლდება, ისიც გათავისუფლდება. ეს არ არის ისე ვთქვათ, რამე თანამდებობა ან ისეთი პოზიცია, რომ ამაზე ვთქვათ, ესა კონკურსი გამოცხადდეს.
გომელაურის მოადგილეს თანაშემწის ძებნაზე დიდი დრო არ დაუკარგავს. არც ვინმეს გაუგია, რომ საჯარო სამსახურში მინისტრის მოადგილის თანაშემწის პოზიციაზე ვაკანტური ადგილი გამოცხადდა. დარახვალიძემ ოჯახის წევრებშივე მოძებნა ახალგაზრდა იურიდიული განათლებით. ამიტომ ელენეს კანდიდატურას ამ პოსტზე სხვა ალტერნატივაც არ ქონია. თქვენი ბიძაშვილის გარდა სხვა ადამიანი არ იყო უფრო ვთქვათ კომპეტენტური, ვინც თანაშემწის რანგზე აიყვანდით? რატო აიყვანეთ თქვენი ბიძაშვილი? იგივე და რატო არის ბიძაშვილია? ბიძაშვილი, გავიგეთ, ბიძაშვილი შვილი. ეს არ არის რაღაცა სპეციალისტი რომელიმე. ეს ხო არის პირდაპირ ნეპოტიზმის? რატო არის ნეპოტიზმი? ნეპოტიზმი იქნებოდა იმ შემთხვევაში, რომ საკონკურსო თანამდებობაზე მე დამენიშნა ჩემი ნათესავი. თქვენ მით უმეტეს კონკურსის გარეშე ნიშნავთ თანამდებობაზე თქვენს ბიძაშვილს. მაგას გავიგეთ. სხვა ადამიანი უფრო კომპეტენტური არ იყო ბატონო ალექსანდრე, ვიდრე ქალბატონი ჩემი თანაშემწე უნდა იყოს და მე გადავწყვიტავ. ალექსანდრე დარახვალიძე წყობიდან მაშინ გამოდის, როდესაც მინისტრის სხვა მოადგილეებზე ვეკითხებით და ვაზუსტებთ. ყავთ თუ არა გომელაურის სხვა მოადგილეებსაც თანაშემწეებად მათი ახლონათესავები. აი რა მახასიათებლები აქვს ისეთი მინისტრის მოადგილის თანაშემწეს, რომ სხვა ადამიანმა მაგალითად იურიდიული ფაკულტეტის წარჩინებულმა სტუდენტმა ვერ დააკმაყოფილა და დააკმაყოფილმა ქალბატონმა ელენე. ბევრი ფაქტორია, მათ შორის სანდოობა და სხვა ფაქტორები. მინისტრის ყველა მოადგილეს ბიძაშვილები ყავს დასაქმებული თანაშემწე. ეხა ეგ რა კითხვა არის ეხა რა მე რაც გითხარით, ჩემზე გიპასუხებ. რა ლამაზი კითხვა არის ეხა პროვოკაციას აწყობ ჩვეულებრივად ეხა. მე რა სხვა ვის ყავს დასაქმებული, მე რა ვიცი ხარ. მე ჩემს უკეთ გეცოდინებათ ხუთი. მე ვიცი ჩემი თანაშემწე და გითხავდი ხა სხვა კითხავ ხა რა წესი არის ეგრე. ეს უკვე ალექსანდრე დარახვალიძის ძმა, არჩილ დარახვალიძეა. მე-4 წელია დაწინაურდა და ახლა შემოსავლების სამსახურში მე-7 სამმართველოს უფროსის მოადგილეა. სად არის დასაქმებული თქვენი ძმა? ჩემი ძმა არის შემოსავლების სამსახურში დასაქმებული. არჩილ დარახვალიძე იმ სამსახურის მაღალჩინოსანია, რომელმაც ჩვენს მიერ მოპოვებული ინფორმაციით ახალი წლის წინ ბაზრობებზე პიროტექნიკის საწყობები დაუქვა. ისე რომ სამართლებრივი საფუძველი არ არსებობდა. ბიზნესი ამოწყებამ პრაქტიკულად დაარეკეტა და უკრძალა პიროტექნიკის გაყიდვა. ფეირვერკები რატო დაბლოკეთ? მე არ დამიბლოკე არამედ ფეირვერკი. საწყობები დახურა შემოსავლების სამსახურმა. მე შემოსავლების სამსახურის აუდიტის დეპარტამენტში მუშაობ, რომელიც ატარებს საგადასახადო შემოწმებებს. აქ ხართ ახლა შემოსავლების სამსახურის წარმომადგენელი ბატონი არჩილი დარახვალიძე, მესაუბრებით მე. არა, მე გესაუბრებით არჩილ დარახვალიძე, მოქალაქე ფიზიკური პირი. არა, შემოსავლების სამსახურის თანამშრომელი უკაცრავად. მე-7 სამმართველოს უფროსის მოადგილე. რატო დაალუქეთ საწყობები ფეირვერკების? შემოსავლების რატო დაალუქეთ საწყობები ფეირვერკების? არ დაგიხურავს, მე არ დაგიხურავს არანაირი საწყობი. შემოსავლების სამსახურმა დაალუქა. მიმართეთ შემოსავლების სამსახურს, მე არ მეხურავს. აქ ვარ და გელაპარაკებით მე-7 სამმართველოს უფროსის მოადგილე. შემოსავლების სამსახურს. აბა ვის წარმოადგენთ? ფიზიკურ პირს, არასამუშაო საათებში ხვდებით თქვენ. მინისტრის მოადგილის ძმა, არამხოლოდ საჯარო მოხელია, არამედ თავისუფალი მედიის წინააღმდეგ მებრძოლი ქართული ოცნების მხარდამჭერიც. ხალხის დარბევაზე პასუხისმგებელი უწყების მაღალჩინოსანის ძმა, კრიტიკული ჟურნალისტების მიმართ სიძულვილის კამპანიას აღვივებს. ნახეთ? კი, ჩემია, ყველა. თქვენი სკრინებია, ხო? გადასტურებ. ტელე პირველი ჟურნალისტი აქ იძახით, რომ ჩვეულებრივი ფაშისტიაო. შეიძლება კი არ სიუჟეტი არ მახსოვს. ანუ ჟურნალისტების ლანძღვა თქვენი ძმის დაკვეთაა თუ სამსახურის შენარჩუნების მოტივით გადადგმული ნაბიჯი? ანუ პოლიტიკური კითხვებზე უნდა ვაპასუხო ეხლა თუ ჩემს პოზიციაზე. კითხეთ უკვე. სკრინზე ხო? ჟურნალისტების ლანძღვა. მაგ სკრინი რაც არის რაც მაჩვენეთ, ეგ სკრინი არის ჩემი სკრინი. კი ბატონო და ის პოზიცია თქვა, რომელიც გამოხატა, ვეთანხმები ჩემ პოზიციას. რა მიზნით განახორციელეთ ეს ნაბიჯი? რატო ლანძღავთ ჟურნალისტებს? ძმის დაკვეთას ახორციელებთ თუ თანამდებობას ინარჩუნებთ? არ ვახორციელებ და არც თანამდებობას ვინარჩუნებ. მე ჩემს პოზიციას გამოხატა. ცოლი, ძმა, ბიძაშვილი და ახლა უკვე მამა. ალექსანდრე დარახვალიძის მამაც საჯარო სამსახურშია. ბატონო ალექსანდრე, მამა თქვენი ახლა რა პოზიციაზე მუშაობს და სად არის ბატონი დად? მამა ჩემი მუშაობს როგორც ვიცი მელიორაციის სამსახურში. ტელე პირველიდან გაწუხებთ სასიამოვნოა თქვენი ნახვა. ბატონო დავით, რამდენიმე კითხვა. ალექსანდრე დარახვალიძის მამა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლულთა მინისტრი 2 წლის განმავლობაში იყო. პოსტიდან გაშვების შემდეგ კი საპატიო საპენსიო თანამდებობა მელიორაციის სამსახურში უპოვეს, სადაც შრომითი უსაფრთხოების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ბატონო დავით, როგორ მოახერხა თქვენმა შვილმა მთელი ოჯახი საჯარო სამსახურში დაესაქმებინა? აჰა, ამის საკითხავად მოხდით? დიახ. ჩემს შვილს არ დაუსაქმებია არავინ საჯარო სამსახურში, ვის გულისხმობ თქვენ?
მათ შორის გადავიღებ თქვენი შნება. კი, თქვენი შვილიც მიღებდა დღეს სახლისთვის აგროვებთ ამ კოლექციას. თქვენი ვიდეო. ანუ კონკრეტულად ვის გულისხმობ? მათ შორის ელენე, თუნდაც თქვენი ელენე თანაშემწეა. მეუღლის მის შვილი. თანაშემწეა და თანაშემწე მას ვინც უნდა ის უნდა დაასაქმოს, ვისაც ენდობა და ის კვალიფიკაციის იმედიც აქვს. შულისგან განსხვავებით ყოფილ მინისტრ მამას თანაშემწედ ოჯახის წევრი არ დაუსაქმებია. დავით დარახველიძე ამბობს, რომ მისმა ასისტენტმა მუშაობა მისი პოსტიდან წასვლის შემდეგაც გააგრძელა და მანამდე სამინისტროში იყო. თქვენ როდესაც მინისტრი ბრძანდებოდით, თანაშემწედ ოჯახის წევრი ყავდათ დასაქმებული? ამწუხაროდ არ ამყავდა, იმიტომ რომ მე დამხვდა ძალიან კარგი თანაშემწე, არ შემიცვლია. დიახ. ხო, იმიტომ რომ ადეკვატური ცვლილება მე მგონი არ მყავდა და თან ეხლა მე ვარ ის არის. დარახველიძეების ოჯახის წევრები, რომლებიც მინიმუმ 4 წუთში მაღალ თანამდებობაზე მუშაობენ, კამერების წინ არ ერიდებიან იმის თქმას, რომ გაყალბებულ არჩევნებს, პრორუსულ კურსს და პოლიტპატიმრების დაკავებას ქუჩაში მხოლოდ 5000 ადამიანი აპროტესტებს. 5000 ადამიანი ყოველთვის მოიძებნება უკმაყოფილო. ყველა ქვეყანაში 5000 ადამიანმა ინდომა და მიაღწია შედეგს რომ შეცვალა ხელისუფლება, მაშინ არ იქნება სახელმწიფო ვერ იარსებებს ასეთ შემთხვევაში. მე მგონი ციფრები ზუსტად არ იცით, 5000-ზე გაცილებით მეტი არის და არჩევნების შედეგმა თუ გინდა 50000 იყოს, მე ის ვიცი რომ არ უნდა და კონკრეტულად ეს ხელისუფლება რომ ისევ დარჩენილი კი, მაგრამ ეს ხო არჩევნების წდება ხო ვერ დავთვლი. რომელი არჩევნებით, ბატონო დავით, გაყალბებული არჩევნები? არ არის, ითი არის, აბა გაყალბებული იქნება. ხალხი მოისყიდეს. როგორ, აბა ერთი სამდენი ხანი გავიდა და ერთი დამამტკიცებელი საბუთი ვერავინ ვერ წარადგინა. ცარიელ სოფლებში 95% როგორ აიღო ქართულმა ეცნიერებმა? გავლენას ახდენს თუ არა არჩევნების შედეგებზე? გავლენას ახდენს, ცალსახად, აბა არა. ზუსტად ამ ტერიტორიების საფუძველზე აიღო ქართულმა ოცნებამ უმრავლესობა. ბატონო დავით, თქვენს ხომ კარგად იცით? თამთა ჟურნალისტები ხო არ ადგენენ ჭეშმარიტებას, ჭეშმარიტება უნდა დადგინდეს გამოძიებით. ამით ყველაფერი არ მთავრდება. ალექსანდრე დარახველიძის მინისტრის მოადგილედ მუშაობის დროს დაწინაურდნენ მისი მეგობრები, მათ შორის ლევან დარახველიძე, რომელიც გასულ წელს რაჭა ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორად დაინიშნა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ კადრებში ჩანს, რომ ამბროლაურში მის წარდგენას მინისტრ გომელაურთან ერთად ალექსანდრე დარახველიძეც ესწრებოდა. პოლიციაში დაასაქმეს დარახველიძის მამის კლასელის შვილიშვილიც. აი, ლევან დარახველიძეზე მინდა კითხოთ, ალბათ იცით ხო, მის დანიშვნის დროსაც ბატონი ალექსანდრე ესწრებოდა მის გადანიშვნას თუ გახსოვთ. ვინ თქვენი ოჯახის ესწრებოდაში რას გულისხმობთ ეს? იქ იყო, ადგილზე იყო, როდესაც მას ნიშნავდნენ. კარგად გაიხსენოთ აი ეს დეტალი. მე მაინტერესებს, აი თქვენი ოჯახის ახლობელი ოჯახი არის ხო, ესენი ლევან დარახველიძე, თეიმურაზ დარახველიძე. თქვენ თუ ნათესაურ კავშირს გულისხმობთ, ჩვენ ნათესები არა ვართ და ისე ახლობლები ვართ, იმიტომ რომ ერთ სოფელში ცხოვრობთ, სოფელში. მისი мама და მე თანაკლასელები ვართ. ჩვენი მშობლებიც ერთმანეთს იცნობდნენ, რა თქმა უნდა. თქვენი ბიცოლა მაგდა სად არის დასაქმებული? ჩემი ბიცოლა მაგდა, მე რომ სკოლაში ვსწავლოდი, იქიდან მუშაობს იმაში, რა ქვია, ასე ამროლაურში და რა ვიცი ხა. სად არის დასაქმებული? რომ არ ვიცი, რა ვიცი, სადღაც ჯანდაცვის სამინისტროს რაღაცა CPR როგორც ვიცი რა. თქვენი ბიძა ასლანი? მუშაობს ამროლაურში, იყო მერი, მე საკრებულოს თავმჯდომარე. საჯარო სამსახურში არიან დასაქმებულები ალექსანდრე დარახველიძის ბიცოლაც და ბიძაც. ბიცოლა მაგდანა სოციალური მომსახურეობის სააგენტოში მუშაობს. ბიძა ასლანი კი ამბროლაურის საკრებულოს თავმჯდომარეა. ნათესავები რაჭაში მის მიერ დასაქმებული თანაშემწის ელენეს მშობლები არიან. ქალბატონი ელენე სახლშია? მამა თქვენი ბატონი ასლანი ან დედა თქვენი ქალბატონი მაგდა. ქალბატონი ელენე ვინ დაასაქმა შინაგან საქმეთა სამინისტროში? თქვენმა ბიძაშვილმა? თქვენ დასაქმებული ბრძანდებით სადმე? ეს ალექსანდრე დარახველიძის გარემოცვის სრული სია არ არის, ვინც საჯარო სექტორშია დასაქმებული. შაბათის ეთერის წყაროს ინფორმაციით დარახველიძის უწყებაში მისივე ცოლის მეგობრებიც მუშაობენ.